მიხეილ თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში სოხუმის კონსტანტინე გამსახურდიას სახელობის დრამატულმა თეატრმა პრემიერა გამართა. Спектакль «Мтварис мотацеба» Константине Гамсахурдиас романის მიხედვით რეჟისორმა გოჩა კაპანაძემ დადგა. Спектакль, რომლის ინცენირების ავტორი თამაზ გოდერძიშვილია, საქართველოს პირველი პრეზიდენტის სვიად გამსახურდიას 80 წლის იუბილეს მიეძღვნა. Როგორც რეჟისორმა გოჩა კაპანაძემ აღნიშნა, მისთვის და თეატრალური დასისთვის მეტად საპასუხისმგებლოდა უდიდესი გამოწვევა იყო კლასიკოსი მწერლის კონსტანტინე გამსახურდიას პერსონაჟების სცენაზე გაცოცხლება. Ჩვენთვის ძალიან ძნელი იყო ამ მასალაზე მუშაობა, შესანიშნავი დასთან მუშავე და რა თქმა უნდა ძალიან საპასუხისმგებლო იყო აი ამ ნაწარმოებზე მუშაობა, იმიტომ რომ ძალიან ღრმად ფილოსოფიური, თითქოს სოციალიზმის, თითქოს სურნელი დაჰკრავს, მაგრამ ზუსტად აი ქარის დიდოსტატის ხელწერასაც ჩვენ ქვე ტექსტებში გაძლევს იმ მარგალიტების ამოკითხვის საშუალებას და მე ფიქრობ და არა მარტო მე, რომ თარაში განსხეულებულია კონსტანტინე თავად და ამიტომ ჩვენ სპექტაკლში ბატონი კონსტანტინეც მონაწილეობს, მისი ხმა, მისი ენერგეტიკაც არის ამ სპექტაკლში. მე მინდა მადლობა უთხრა თითოეულ მსახიობს, ძალიან დიდი ხანია ბატონი კონსტანტინეს სცენიდან გაცოცხლება, მისი გმირებისა აღარ ყოფილა. სოხუმის კონსტანტინე გამსახურდიას სახელობის დრამატული თეატრის მსახიობებმა თარა შემხვარის, კაც ზვამბაიას, არზაყან ზვამბაიას, თამარ შერვაშიძის, გვან ჯაფაკიძის, ზაბულის, ლუკაია ლაბახუას და სხვა პერსონაჟების მეტად საინტერესო და მრავალფეროვანი სახეები შექმნეს. თარა შემხვარის პერსონაჟს ვასრულებ, რომლის განსახიერებაც მე მგონი ძალიან რთულია, ძალიან რთულია. ძალიან დიდი პასუხისგებლობა ამ როლის განსახიერება, ნუ რომელზეც ზოგადად რაღაცა ისეთი ჩამოყალიბებული стереოტიპი არსებობს. კინოში აქვს არაჩვეულებრივად გეიდერ ფალავანდიშვილის განსახიერებული ეს როლი და ცოტა მართლა მეუხერხულებოდა ბატონ მაგოჩამ ეს ვერსია შემოგთავაზა. ამ ვერსიის მიხედვით რაღაც ცოტა პერსონაჟის და ავტორის გაიგივება ხდება. მივეც თავისუფლება, მიმეც შანსი ჩემი თავისთვის. მთელი ეს პერიოდი ამ ყველაფრით ვცხოვრობ. ამ ემოციებით, ისეთ ენერგეტიკას და მუხც გრძნობდით დარბაზიდან, რომ შედგა. შევასრულე კონსტანტინე გამსახურდიას ნაწარმოების პერსონაჟის თამარის როლი, ნაწარმოებიდან მთვარის მოტაცება, ყველაზე საპასუხისმგებლო როლი იყო ჩემს ცხოვრებაში. ქართველი ხალხი კარგად იცნობს ამ ნაწარმოებს, მაგრამ სიღრმეებში იმდენი ნიუანსი აღმოვაჩინე აი ჩაძიების დროს, რომ ძალიან გამიჭირდა. თავი რომ მაყურებელმა აი ეს ეპოქა იგრძნოს და ამ გმირების ტრაგედია იგრძნოს. უბრალოდ გავაცოცხლოთ ეს ნაწარმოები. ვერავინ ვერ გაითავისებს ისე იმ ეპოქას, როგორც იმ ეპოქაში ხდებოდა და ისე ტკიოდათ. თავარია, რომ მაყურებელმა უგულშემატკივროს ამ პერსონაჟებს და შეიბრალონ, იმიტომ რომ მართლა საბრალონი არიან და ძალიან დიდი ტრაგედიით სრულდება ეს ნაწარმოები. ჩემი როლი არზაყან ზვამბაია, ისეთი პერსონაჟია, რომელიც არის ბოლშევიკი, თუმცა რაღაც პროგრესებზე აქვს პრეტენზია. ურთულესი იყო რა თქმა უნდა ამხელა კლასიკას შეეჭიდო საპასუხისმგებლო, იმიტომ რომ კონსტანტინე გამსახურდიას სახელობის დრამატულ თეატრში, სოხუმის დრამატულ თეატრში თამაშობ, ეს კიდევ თავისთავად და მე ეჭიდები ამ პერსონაჟს და ძალიან საინტერესო იყო. უშინაც აღნიშნიდა ვიტყვი ყოველთვის მე ამას, რომ მალე სპექტაკლი, აი ცინცხალი სპექტაკლი სოხუმში გვეთ
ითამაშოს. დღეს მეორე დღეა პრემიერის, ყველაფერი ერთად. სოხუმის კონსტანტინე გამსახურდიას სახელობის თეატრი, კონსტანტინე გამსახურდიას მთვარის მოტაცება, ზვიად გამსახურდიას 80 წლისთავი. Და რაც მთავარია, ის მთავარი სათქმელი, რაც მთვარის მოტაცებას შეეხო, ყველაფერზეა, სიყვარულზე, მეგობრობაზე, ინტრიგაზე, რაც მთავარია, აფხაზებზეა. მე კაცო ამბაეს როლს ვთამაშობ, რომელიც პირდაპირ ვიტყვი სისტემას არ ემორჩილება. არც ისე მარტივია ალბათ ამ როლის თამაში. ძალიან რთულია დრამატურგიულად ასახო ის, რაც კონსტანტინეს ბუმბერაზ მწერალს თავისი არაჩვეულებრივი ლექსიკით აქვს გადმოცემული. ჩვენ ყველანი თელი სოხუმის თეატრი ვართ ძალიან ბედნიერები, რომ ეს სპექტაკლი მაყურებლისთვის დავდგით.